გამოშვებას. საარჩევნოს სიაში გაორებების შესწორების მიზნით მიმდინარე პროექტის შედეგებს გაეცნო დღეს იუსტიციის მინისტრი. პროექტის ფარგლებში მოხდება ფოტოების ერთმანეთთან შედარება. გაორების შემთხვევაში ორი დოკუმენტიდან ერთ-ერთი გაუქმდება. პროექტის მიზანია 2014 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებისათვის ერთიან საარჩევნო სიაში ამორჩეველთა მონაცემების და რაოდენობის მაღალი სიზუსტით დადგენა. დღეისათვის დადასტურებულად შეგვიძლია მივიჩნიოთ, რომ სამოქალაქო რეესტრის მონაცემებში არსებობდა 2800-მდე ორმაგი დოკუმენტი, ანუ 2800-მდე ადამიანს ჰქონდა დღევანდელი მდგომარეობით ორი დოკუმენტი. ერთ-ერთი 99% შემთხვევაში იყო სავარაუდოდ ყალბი და აქედან გამომდინარე გაუქმდა. 1000-მდე ამგვარმა პირმა ისარგებლა ამნისტიით, რომელიც თქვენ იცით გამოცხადებულია ერთი წლის ვადით. ჩვენ გვაქვს კიდე დაახლოებით 17-20 დღე, რომ შესაძლო ხარვეზების შემთხვევაში ეს ხარვეზები გამოსწორებული იქნას და საბოლოო სია უკვე გადაეცემა CSKO-ს, რომელიც რა თქმა უნდა დაამუშავებს მე ამ სიას.